შუადღემში თავის საძირფასო ტელემაყურებლებო ეთერშია გადაცემა ახალი შუადღე ულამაზეს საენერგიულ გვანცასთან და ალექსანდრესთან ერთად. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ ფსიქოლოგიაზე, მეცნიერება ფსიქიკის შესახებ. მოგეხსენებათ, რომ ადამიანის ფსიქიკა ერთ-ერთი ყველაზე ამოუცნობი და საინტერესოა მთელს დედამიწაზე. ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარი კი ნონა ხიდაშელია. შუადღემშვიდობისა, მოგესალმებით, მიხარია ჩვენთან თქვენი შეხვედრა. სასიამოვნოა და ძალიან საინტერესო თემით ვიწყებთ გადაცემას. Მადლობა მოწვევისთვის. Მადლობა თქვენ, რომ მოხვედით ჩვენთან და დაგვეთმათ დრო. დრო არის ყველაზე ძვირფასი ადამიანების ცხოვრებაში და ამ დროს ვიყენებთ მაქსიმალურად. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა ამისთვის თქვენ. და დღევანდელი ჩვენი თემა, რომელსაც აი ესე შუადღეში დღეს ვისაუბრებთ ჩვენი ტელემაყურებლებისთვის, ეს არის თავისუფლება. მე მგონი ძალიან საინტერესო თემაა და შეიძლება ბევრ ადამიანს არ ესმის სწორედ, სწორი მნიშვნელობით რა არის თავისუფლება და როგორ უნდა შევიგრძნოთ ეს ყველაფერი. თითქოს ყველა თავისუფლებისკენ ილტვის, მაგრამ აი სად გადის? ზღვარი სად გადის? აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ და სწორი ინფორმაციით მინდა რომ მაისი დეტალურად მივაწოდოთ ჩვენს ტელემოყურებელს აი ამ თემაზე. ხო, თავარი პასუხი. თემა ძალიან რთულია, უდაო, ძალიან ძნელია თავისუფლებაზე საუბარი, ეს ალბათ გამოცდილებით ხვდები ადამიანი ყველაზე მეტად რაღაც ასაკში გონია თავისუფლება, ეს არის რაც მეტად ახერხებ თავის გამოხატვას, შენი საკუთარი ემოციების გამოხატვას, შენი სურვილების შესრულებას, მაგრამ რაღაც მომენტში ხვდები, რომ სადღაც შიგნით გადევს ბორკილები რა. ანუ, როდესაც ვსაუბრობთ თავისუფლებაზე, მოდი მაშინ შეკითხვას ესებსვავთ, რისგან თავისუფლებაზე? ხო, რისგან? ანუ, როდესაც ჯერ რაღაცა ძალიან ახალგაზრდა ხარ, ჯერ საზოგადოებრივი აზრია შენთვის, ან ისეთი ბორკილები, როცა ეს ტოტალიტარულ სახელმწიფოში ცხოვრობ, აი მაგალითად საბჭოეთში ეგონათ, რომ საბჭოეთი რა აღარ იქნებოდა, თავისუფლება მოვიდოდა, ხო? გააჩნია სადარი ცნობიერება და ზოგადად ალბათ თავისუფლება ყველაზე დაკვირვებული ადამიანი ხდება, რომ თავისუფლება ეს არის შინაგანი აქტი საკუთარი ბორკილებისგან. ანუ ყველაფერი, რასაც ჩვენ გვასწავლიან, მიაღწიე მიზნები, ოცნებები, გეგმები, აი სწორედ ამისგან თავისუფლებაზეა საუბარი. იმ თვალსაზრისით, რომ ეს ყველაფერი შენ არ უნდა მართავდეს და ეს ყველაფერი შენს ცხოვრებას არ უნდა მართავდეს, იმიტომ რომ ძირითადად ეს სტრესია იქიდან მოდის, რომ ადამიანს აქვს რაღაცა მიზნები, წარმოდგენები, ხო, ადამიანი ძალიან გამპირობებული არსება და მე ვერ მიდის მისი ცხოვრება თითქოს, რაღაცა წესი წესებს, სოციუმი, ოჯახი, შენი პირადი წარმოდგენები, მე რა თქმა უნდა ვერ აკეთებ შესაბამისად და აქედან იწყება სტრესი და მე ჩერდები ჩემი აზრით ადამიანი და მე იწყებ ფიქრს, რომ აი რა მინდა, რა არის თავისუფლება და მე ხვდები რომ ბორკილები სადღაც შიგნით გადევს და გარეთ არავინ არაფერ შუაში არ არის, არ ჩენი შვილი, არ ჩენი მეზობელი, არ ჩენი სახელმწიფო, არც რელიგია, ეს ყველაფერი შინაგანი აქტია და შენ მათზე ხარ დამოკიდებული იმდენად, რამდენადაც საკუთარ ეგოზე ხარ დამოკიდებული და საკუთარ ამბიციებზე. ეს ძალიან მოკლედ რაც შემეძლო მეთქვა, თორე თემა ძალიან რთულია. აი ასე მინდა შევეხო ერთ ფაქტორს, რომ აი სულ წარსულით რატომ ცხოვრობთ, ანუ არიან ადამიანების ერთი ნაწილი, რომლებიც სულ კონცენტრირებული არიან წარსულში მომხდა რაღაც დადებით ან ვარყოფით მომენტზე და ასევე არის მეორე კატეგორია, ასე მაგალითად ბავშვი ამბობს, როცა გავხდები მოზარდი, მოზარდი ამბობს, როცა გავხდები მოზრდილი, მოზრდილი ამბობს, როცა მოვიყვანცოლს, მე ერთავს ცოლს და ამიცოდა რა თუ. და პარადოქსია. და მე უკვე აი ცოლის მოყანის შემდეგ უკვე როცა გავალ პენსიაზე და მოდის ეს საპენსიო ასაკი და მე უკვე თითქოს სახეში ცივინია ვიუბერავს, როცა უკან მოიხედავ და ხვდები რომ რამდენი რამის გაკეთება შეგეძლო და არაფერი გაკეთები, ანუ ორი უკიდურესობა გვაქვს, ან წარსულში ვართ, ან მომავალში და აი ამ დროს სად არის საწმყო? იცით, წარსული და მომავალი ეს აბსოლუტურად ერთი და იგივე რამ არის, ადამიანის გონებით დანახული სინამდვილეში მომავალში მხოლოდ წარსულს ხედავ. ზოგადად წარსულის ფაქტორი ძალიან მნიშვნელოვანია მთელი ჩვენი აზროვნების პროცესიდან, ჩვენი მეხსიერება, ეს არის წარსული. ნებისმიერი ფიქრი ახლა რომელიც ჩემს და თქვენს თავში მოდის, ფიქრი არის მხოლოდ იმ წაკითხულიდან, გავლილიდან, იმ ნაცნობიდან. ეს ნაცნობი უკვე წარსულია ყველაფერი შესაბამისად. ეს ისეთი
ისეთი მნიშვნელოვანია და ისეთი რთულია ამის დანახვა, სად არის აწმყო, იმიტომ რომ სულ წარსული ხარ. ჩვენ რო საუბრობთ, ჩვენ რო გამოვდივართ, ჩვენ რო ერთმანეთს ვეხებით, ყველაფერი წარსულიდან არის, ჩვენი გამოცდილებიდან, ჩვენი აღზრდიდან, ჩვენი ჩამოყალიბებული ურთიერთობიდან. აი ელემენტარულად ფიქრობთ, მხოლოდ წარსულია ეს ფიქრები. მომავალი რა არის? იგივე მოდიფიცირებული წარსული, უბრალოდ დალამაზებული და დალაგებული მომავალში. სად არის აწმყო? აწმყო ალბათ ამ ყველაფრის მიღმა, აი ამ გაჩერებული ფიქრების მიღმა, მაგრამ მიდი აბა გააჩერე ფიქრები როგორია, ხო? ერთადერთი საიდაც უნდა მიდიოდეს ადამიანი, უნდა აკვირდებოდეს ამ ფიქრებს, ამ ფიქრებს ვერაფერს ვერ უზავ, ეს არის ძალიან ზღვა. მაგრამ არის ორი მიდგომა ფიქრებთან და აი აზროვნების პროცესთან. ერთი, როცა შენ თვითონ ხარ ეს აზროვნების პროცესი, ფიქრები, ანუ შერწყმული ხარ ემოციურად ამ ყველაფერზე და მეორე, როცა ხარ დამკვირვებელი. აი თუ შეძელი დაკვირვება, რომ აი ხა მე თქვენ გელაპარაკებით და თან ვაკვირდები აზრები, რომელიც შემოდის და სწავლეს, ყველაფერი ხო წარსულია. ის რა მეც წიგნებში წავიკითხე, ის გამოცდილება, რაც მე მივიღე ცხოვრებაში, ესეც წარსულია. ანუ ყველაფერი წარსულია, ხვდები და აი ერთადერთი აქ შეიძლება შეძლო ისიც თუ შეძლებ, იმიტომ რომ ძალიან რთულია, იყო დამკვირვებელი ამ ფიქრზე და დაინახო როგორ გატყუებს საკუთარი გონება, როცა მტერს რაღაცას. ხო, ეხა ეგეც ხო დაარქვეს, რა თქმა უნდა, არაცნობიერ ყველაფერში ჩართულია, მაგრამ ეგ ხო სახელები არა. ვინ რა იცის ზღვარი სად გადის, ცნობიერი, არაცნობიერი, ქვეცნობიერი. ეს არის სიტყვები მხოლოდ, მაგრამ სინამდვილეში ისეთ სიბნელეში დაუბორიალობთ, როცა ვაკვირდებით საკუთარ აზროვნებას, ისეთ სიბნელეში დაუბორიალობთ, რომ აი არც კი ვიცი. ძალიან რთულია, ხვდებით. თქვენ როგორ ფიქრობთ, ქალბატონო, რამდენად შეუძლიათ დღეს ადამიანებს დაინახონ თუნდაც თქვენი გამოცდილებიდან ზღვარი იმისა, რომ იყვნენ თავისუფლები, რაზეც ჩვენ ახლა საუბრობდით, შეძლონ აი ეს ბალანსირება გააკეთონ საკუთარ თავში და თუნდაც ის რომ მომავალი, რომელიც ყველას უნდა რომ ნათელი იყოს აბსოლუტურად და არ ვიცხოვროთ წარსულის რაღაცა ჩარჩოებით, იმიტომ რომ ძალიან რთულია. ეს მგონია რომ ადამიანის ფსიქიკას კიდე უფრო მეტად ანგრევს გაჩნია, რა თქმა უნდა, რა იყო წარსულში. რამდენად შეუძლიათ გავლონ ეს ზღვარი? იცით რა არის, აი მაგ სიტყვებშიც უკვე ნახე როგორი თამაში, აი ნათელი მომავალი. ეს ნათელი მომავალი ადამიანის წარმოდგენით უკვე წარსულია, ხვდები? ანუ აი რა არის ნათელი მომავალი? ეს არავინ იცის, იმიტომ რომ ცხოვრება არის გზა, სადაც მიდიხარ და რეალობა რა არის, რაც ხდება ამ გზაზე, ის უნდა მიიღო. მაგრამ შენი აზრით ნათელი მომავალი უკვე ნიშნავს, რომ შენ ამ გზას ვერ იღებ და შენ გაქვს შენი გეგმა, წარმოდგენები როგორი უნდა იყოს ცხოვრება. აი ჩვენ როგორ ვართ წეღან ალექსანდრემ თქვა, სკოლას ამთავრებ და უკვე წარმოდგენები გაქვს, აი ეს გავხდები, ის გავხდები, ყველაფერი გეგმა. მაშინ კარგია რომ ესე გეგმით ვიცხოვროთ ადამიანებმა? არა, რა თქმა უნდა, არ არის მთელი ჩვენი ხა დღეს ძალიან უხარია სკოლის დაწყება, ეს ყველაფერი ხო სინამდვილეში პროგრამაა. დაპროგრამება მიდის ბავშვების, ხო? კლასში მასწავლებელი გესაუბრება, რაღაცას მიაღწიო, რაღაც გამოხვიდე, ხა მკითხავენ, ამიტომ არიანოს არიანო სკოლაში, ვიცი მანდ როგორ არის. არა, რა თქმა უნდა, უნდა იარონ, ვისაც არ უნდა, არ უნდა იარონ, ძალიან ძალიან თავისუფალი უნდა იყოს საქმე, მაგრამ თავი რა არიცით, აი ადამიანი თქვენ შეკითხვას უპასუხობ, შეუძლია ადამიანს იმ შემთხვევაში შეუძლია თუ შეძლებს დააკვირდეს საკუთარ გონებამში მიმდინარე პროცესებს და თუ მიხვდება რომ ყველა აზრი და ფიქრი მოსული მისი არ არის, ეს არის შემოტენილი ფიქრები, რა თქმა უნდა, წარსულიდან, სოციუმიდან, ნუ ეს სოციუმიც უკვე წარსულია, ხო? აი ყველაფერი არის შემოსული და დააკვირდე რომ გაერკვე შენ რა გინდა სინამდვილეში. ერთი გასაგებია რომ აი ჩემი შვილიც ახლა 14 ის არის, გოგოები, ბიჭები და ვეუბნებით, ეს უნდა ისწავლო, ის უნდა ისწავლო, მაგრამ მეორეა მან შეძლოს, მიხვდეს თვითონ რა უნდა. მაგიტომ არის ხო, რომ აი რაღაცა ოცნებებით ვართ გატენილი და რეალურ ცხოვრებას ვეხებით, თუ არა ვიბნევით და არავის ამსახური მოწონს თავისი, არავის თავის ინსტიტუტი მოწონს, ციგნი არავის მოწონს, იმიტომ რომ ვერ ვახერხებთ გავარკვოთ. ეს ძალიან რთულია, რომ გაერკვე სინამდვილეში რა გინდა და რა შეგიძლია, აი ამ რეალობას უნდა მიყვე. ის კი არა რა არის საჭირო, არა აი რა ხდება გზაზე. აი რომ მიდიხარ ყოველდღე ურთიერთობებში, პროექციებში, ვინ შემოდის, რა შემოდის და ეს არის ერთადერთი დაკვირვება, არის ერთადერთი რომ გონება გაჩერდეს. თავიდანვე არ გაჩერდება, რა თქმა უნდა, მაგრამ
ყოველი შემოსულ ფიქრს კი არ უნდა აყვე ემოციურად და მისი ასრულება კი არ უნდა დაიწყო. უნდა დააკვირდე ეს ფიქრი საიდან მოვიდა, საერთოდ რატო მოვიდა, გინდა, შენია. ამ დროს ალბათ სიმამაცეც გჭირდება, რომ გააცნობიერო, რომ რაღაცები ის რაც შენი გეგონა, ამდენი ხნის მანძილზე არ არის შენი და აი ძალიან ხშირად უჭირთ თითქოს აღიარება საკუთარ თავთან. ყველაზე დიდი სიმამაცე იცი რას ჭირდება, რომ დაინახო, რომ ყველგან ტყუილია. აი შენ სკოლაში, ოჯახში, ეზოში, მეგობრებში, იმიტომ კი არა რომ ხა პერსონებს კი არ ვეხები. ისენიც მსხვერპლი არიან ამ საკუთარი ფიქრების, ანუ ვინ გატყუებს, გონება ატყუებს ყველას. აი ეს გონება, რომელიც არის თავიდან ბოლომდე მეხსიერება და წარსულის გამოცდილება. აი სიმამაცე ამას უნდა რომ გაბედო, რომ 100 კაცი რო ერთი მიმართულებით მიდის, შენ გაჩერდე. გამოეყო არ ვიძახი, ყოველგვარი გამოყოფა ახალი ილუზიაა. გაჩერდე და დაფიქრდე, რას ვაკეთებ. აი, როდესაც ადამიანი დაბნეულია და აღარ იცის ცხოვრებას, აი თუნდა წაიყვანოს და ფიქრობს, რომ აი იქით წავიდეს თუ იქით წავიდეს, მე მას ვეუბნები საერთოდ გაჩერდე. იმიტომ რომ ყველა არჩევანი უკვე ილუზიაა. შენი გზა ერთი შეიძლება იყოს და სანამ არჩევანი გაქვს, შენ ხარ ილუზიაში. შენ გზაზე რომ დადგები, ხვდები, რომ არანაირი არჩევანი არ არსებობს. შენი გამოწვევით შენს ყოფიერებაში არსებობ და ეს არის ერთი და ეს ხარ შენ. და ამიტომ სიმამაცე ამას უნდა რომ ჯერ საერთოდ გაბედო და დაკვირვება დაიწყო საკუთარ თავზე და აღმოაჩინო შენი ეგო, შენი ეგოიზმი, შენი აი ეს რაღაცა მიჯაჭულობები, შენი ავტორიტეტები, როგორ ხარ ყველაფერზე, შენს გარეგნობაზე, ჩაცმაზე, როგორ ხარ საერთოდ ყველაფერზე დამოკიდებული ადამიანი და აი ამ დაკვირვებიდან თვითონ იწყებს ცნობიერება რაღაცების გაფილტვას და იწყება მასშტაბური ხედვები. სხვა შანსი გონებას არ აქვს. გონება არის ძალიან ფრაგმენტული. ანუ მე ვხედავ მარტო ხა თქვენ სტუდიას და კამერას, მაგრამ არსებობს მასშტაბური ხედვა, როცა ამის მიღმა ხედავ ადამიანი რაღაცებს და აქამდე მისვლა შეუძლია მხოლოდ აი ამ გაცნობიერებულ ცნობიერებას და გაცნობიერება რას ნიშნავს? აი შენი ნაწილი, აი ეს არაცნობიერს რასაც ვეძახით და იქიდან მართული რო ხარ და აზრზე არ ხარ, ანუ ადამიანი გიყვება, რომ იცით ესეთი ხასიათი მაქვს, არ არსებობს ხასიათი, ეს ყველაფერი რაღაცის შედეგია, მაგრამ არ იცი რატო. რა თქმა უნდა და აი ერთადერთი უნდა გაჩერდე, დააკვირდე, გაჩერება, აი ხა მაყურებლის გასაკეთებლად ვამბობ, ის კი არ არის რომ არაფერი არ გააკეთო, ჩვეულებრივად შეგძლია იმუშაო, ისწავლო. ეს არ არის უმოქმედობა. რა თქმა უნდა არ არის, არანაირი. თუმცა შეიძლება რომ ამ დროს ადამიანი პირიქით დაიკარგოს, იმიტომ რომ შეიძლება არიან ადამიანების კატეგორია, რომელსაც უჭირს დაიკარგოს. მოდი დაიკარგოს, ოღონდ მის გონებაში პროცესები წავიდეს. დაკარგული ადამიანი ძალიან ცდილობს გზის პოვნას. და ადამიანი, რომელიც არ თulis რომ დაკარგული, აი ის ზუსტადაც არეძებს არაფერს და ძალიან შაბლონს ვიღებთ. აი ჩვენი ქართული საზოგადოების და ალბათ ბევრი საზოგადოების მსოფლიოში ხარ მარტო ქართული არ არის, მაგრამ ჩვენ უბრალოდ აქ ვსაუბრობთ. პრობლემა არის აი შტამპი. ყველა ერთნაირია, ყველა ტელევიზია ერთნაირია, ყველა ნუ ყველა სფეროში ადამიანები გვანან ერთმანეთს რა. აი ეს არის ზუსტად. ხომ არ უნდათ რომ დაემსგავსონ ერთმანეთს? იმიტომ გინდა რომ გაკვალული გზით მიდიხარ, იმიტომ რომ ინდივიდი არ ხარ. ინდივიდუალიზმი ის კი არ არის რაღაცა მწვანე შეიძლება თმა და გამოხვიდე და იყვირო და იგინო, ხო? ინდივიდუალიზმი არის აი შენი გზა იპოვო და 100 კაცი რო ერთი მიმართულებით მიდის, იქ არ წავიდეს და აი აქ პირიქით ყველა ცდილობს ერთმანეთს დაემსგავსოს, არ ჩამორჩეს და თითქოს ისე არის რომ ყველა ცდილობს რომ იყოს გამორჩეული და თუნდაც ინდივიდუალური და ერთმანეთს ემსგავსება და რაღაცა აი გარეთ ეძებენ ამას და რეალურად ალბათ საკუთარ თავში უნდა ეძებათ ჩვენ ინდივიდუალს. ჩაიხედო შიგნით არის ძალიან დიდი სიმამაცე. ეს ნიშნავს რომ აი ამ პროჟექტორებს თვალი მოსწყვიტო, აი ამ დეკორაციებს რაც გარეთ ხდება და დარჩე შენ შიშებთან, დარჩე შენ სიმარტოვესთან, დარჩე შენ წუხილთან, შენს აუხდენელ ოცნებებთან, შენს სირცხვილთან, შენს რა ვიცი არასრულფასოვნებასთან, დარჩე და მიიღო და თქვა რომ ხო ეს ვარ. აი ადამიანების უმეტესობა ამბობს რომ იცი რა, აი მე შემეძლო ბევრი, მაგრამ აი ვერ გავაკეთე და წუხს და მე ვეუბნები იქნება არ შეგეძლო. აი ამ აზრის დაშვება არ უნდა, არა არა
ყველა ფიქრობს რომ აი მას დიდ ბევრს მომავალს რაღაცა ის ან ამბობენ რომ აი დრო უცებ გავიდა და ვერ შევწელით სწორედ აი ამ წარმატებისთვის მიგვიღწია რა ჩვენ შეგვეცლოთ თუმცა არ გამოგვივიდა ასევე ამბობენ კი ბატონო ასევე ამბობენ და ძალიან საინტერესოა ალბათ ამ კითხვაზე პასუხი არ იყვნენ ადამიანები რომლებიც ჩემ გვერდით იდგნებოდნენ იქნებოდნენ არ აღმოჩნდის წორ დრო სწორ ადგილას როგორც არის ხოლმე ხშირად აი ესეთი გამოყენება ამ დროსაც შეიძლება მაშინ ვფიქროთ იმაზე რომ ეს შენ ადამიანს თვითონ შენს პიროვნებას საკუთარ მეეს უნდა მოგენდომებინა. იცი რა, ყველა იქ და იმ მდგომარეობაშია, სადაც არის რეალურად მისი ადგილი. ჩვენ სხვა თემა მოგწონს თუ არ მოგწონს ეს, მაგრამ შენ თუ ომში ხარ, შენი ადგილი ომშია და შენ თუ სადღაც იქ მალდივებზე ხარ წამოწოლილი, შენი ადგილი იქ არის, შემთხვევით არაფერი ხდება. ყველგან მიყავხარ შენ ცნობიერებას და ყველაფერი მოაქ შენ ცნობიერებას. აი მიღების პრობლემა გვაქვს. ვერ ვიღებთ. და ეხაც ბევრი რომ მისმეს დაიწყებს რომ აურას უბერავს და ეგრე კი არ არის, ეგრე ახო ვიცი ხა ადამიანის რეაქცია. აი აქ არაფერი არ დაალაგდება. უნდა გაჩერდეს და დაფიქრდეს ყველას, რატომ ვარ აქ, სადაც ვარ. მითუმეტეს თუ არ მომწონს. აი ჩვენ რატო ვართ ქართველები აქ სადაც ვართ? რატო ვართ გაჭედილი აი ესეთ გაურკვეველ პოლიტიკურ სივრცეში? რა არ ვქმნით ამ სივრცეს ჩვენი გონებით? რა თქმა უნდა ვქმნით, მაგრამ ამის აღიარება ძალიან ძნელია. ადვილია თქვა რომ კაი ტიპი ხარ, მაგრამ არ გიმართლებს, მაგრამ ცუდია. ძნელია იმის აღიარება რომ შენ ხარ დაბნეული, არ იცი, წარმოდგენა არ გაქვს. და აი ამის მიღება უკვე დამშვიდება. სტრესის საიდან არის? მიუღებლობიდან, ნევროზი, დეპრესია დღესაც მიეჩვია სამყარო, რომ ხო ნუ დღეს ყველას დეპრესია აქვს. არ არის ყველაზე გავრცელებული სენია დღეს საქართველოში, კი არა მსოფლიო მასშტაბით. მსოფლიო მასშტაბით ეს არის მიუღებლობა შენი თავის და შენი რეალობის. სწორედ აქედან მოდის, სწორედ ძალიან კარგი კითხვაა და პასუხი, რომელიც აი ამ კითხვაზე გაგვეცით გალბატონო, იმიტომ რომ მე მგონია რომ ნამდვილად ასეა ნევროზი, როგორც ამბობენ დღეს ყველაზე გავრცელებულ სენზე, სწორედ აქედან მოდის. რა თქმა უნდა, ნევროზი ხო კონფლიქტია საკუთარ თავთან რეალურად. ყველაზე დიდი კონფლიქტი. ხო და კონფლიქტი არის ის, რომ ვერ იღებ, ანუ ჩვენ აი უყურეთ თანამედროვე ინდუსტრიას, ან მოდის, ან კინოს, ან ტელევიზიის სუს სტანდარტები. გოგო როგორი უნდა იყოს, ბიჭი როგორი უნდა იყოს, ტანსაცმელი როგორი უნდა იყოს. ხელის მოძრაობაც კი დააკვირდით ყველა პოლიტიკოსები, დატრენინგებულები PR მენეჯერებისგან, ყველას ესია, აი რამ ხელა შტამპებში ვარ და არავინ არ ფიქრობს ამაზე, იმიტომ რომ ყველა დაძაბულია, ყველა დაჭიმულია, რომ A პუნქტიდან B პუნქტამდე გაიქცეს და თუ ცოტა გონ. აი შეცვლობაზე გამოხსენდა, ეხლა რამოდენიმე წელი მომიწია საბერძნეთში ცხოვრება და აი როგორც კი ჩამოვედი საქართველოში, ხო იქ იწყება გაკიცხვა, კრიტიკა, წუწუნი და სუსხვისი ცხოვრების ცხოვრება და იქ ისეთი დასვენებული ვიყავი, აი იმანად თქვა, ამანად თქვა, რასოდეს არ გამიგია და აი რა გჭირს ქართველებს, აი რატომ ცხოვრობს სუსხვისი ცხოვრება? ვერ ვქმნით საკუთარ ინტელექტუალურ და შემოქმედებით დოვლაც, დოვლაჩი ხარ რესურსს გულისხმობ, არაფერს არ ვაკეთებთ, ხვდები? მარტო ვზივართ, აი როგორც 90 კაცი სტადიონზე ფეხბურთს რო უყურებს და ყველამ რო იცის, ხო იცი, იმ ფეხბურთელმა რა უნდა ქნას და იქიდან რო ასწავლიან ჭკუას, ეხა რა უნდა ქნა და ყველა რო აგინებს. ზუსტად მანდვართ, ჩვენ ვზივართ და ცხოვრებას ვაკვირდებით. ის რო თვითონ დავიწყოთ ნულიდან ხელოვნებაში, ცადოთ ახალი, ხო რაღაცები ამოიწურა, სამყარო მუდმივად იცვლება, ყველამ თავისი საქმე ეძებოს, ვიღაცამ ხატოს, ვიღაცამ წეროს, თუნდაც თავისთვის ეძებოს, გაჩერდეს, იკვლიოს თავისი თავი, დამიჯერეთ რა, როცა საკუთარი თავით ხარ დაკავებული, შეიძლება ვერც კი შეამჩნიო შენს ირგვლივ ადამიანები, არა თუ დააფიქსირო როგორ ცხოვრობენ, შეიძლება ვერც კი დაინახო ისინი, იმდენად დიდია შინაგანი სამყარო, მაგრამ ყველა ვზივართ აი ესე ტელევიზია, ეხა სოციალურ ქსელში ნახეთ რა, ყველა მიცის ვინ, სად, როდის, როგორ, ცოლი, მარი, ზომა და შეხედეთ როგორ აინტერესებს. მე მგონი ამ ყველაფერმა ცხელი შეუწყო იმას, რომ ადამიანები როგორც ვამბობთ და ვსაუბრობთ, თუნდაც საკუთარ თავს ვერ სწავლობენ და ვერ პოულობენ, ისე როგორც საჭიროა. თუნდაც კი არა, ადამიანები საკუთარ თავს ოღონდ ვერსად ვერ სწავლობენ თელ მსოფლიოში, იმიტომ რომ არავინ არ არის შესწავლით საკუთარი თავის. ადამიანი არის დაკავებული ფული, სექსი, სიამოვნება, მიღწევა, რაღაცა ეკრანის წინ გამოსვლა, ამით, მაგრამ თუნდაც იყოს პოპულარული. აი განათლებას რასაც ვეძახით ჩვენ თუნდაც, აი მკვდარი ტექსტების ზუთხვა, აზეპირება,
და აი მე ხვდები რომ ხელში არ გრჩება არაფერი და მაგიტომ არის რომ ვამთავრებ სკოლას უნივერსიტეტს წარჩინებით და წარმოდგენა არ გვაქვს მე რა მოუხერხო და ამ ჩვენ სწავლას ამ ჩვენ დიპლომებს ამ ჩვენ გონებას იმიტომ რომ საბოლოოდ ხვდები რომ არაფერი არ იცი საერთოდ აზრზე არ ხარ რა უნდა გააკეთო ერთი ჩაკეტილი დაპატარებული ადამიანი ხარ რომელიც ცდილობ რომ რაღაცა წესებს მოერგო რომ არ დაგცინონ შენზე რამე არ თქვენ და აი ეს შესუნთქული ცხოვრობს ადამიანი. აი აქ მომინდა შევეხო ერთ მომენტს, დედამიწაზე ყველა ბედნიერებას ეძებს. ზოგი თავს გვაჩვენებს რომ ბედნიერია, ზოგს გონია რომ ბედნიერია. შეიძლება ნაპაკას ინსტაგრამი აი შედით. ყველა ბედნიერია. აი რეალურად სად არის ბედნიერება, სად უნდა ვეძებოთ? ალბათ იქ სადაც თავისუფლება. თავისუფლება, მაგრამ აი ეს არის რომ თავისუფლება არის მით ადამიანებს სწორად რა არის. მე მგონია რომ ყველა ადამიანები ამბობენ რომ ეს ჩემი სხეულია, ჩემი გონებაა, ჩემი სულია და რასაც მინდა მე იმას უზამ, რასაც მინდა მე იმას გავუკეთებ, გავაკეთებ, მაგრამ მე მგონია მაინც რომ ეს ჩვენ მარტო არ გვეკუთვნის და ეს ყველაფერი ჩვენი არ არის. ეს მე ვინ არის რომ ამბობს ჩემია და გავუკეთებ? ეგ შენ ამბობ თუ ვიღაც გმართავს შიგნიდან და ის ამბობს მე თინეიჯერი რო ხარ და აი ჩემმა შულმა ერთხელ წარბები გადაიპარსა რა მე უნდა და არაფერი არ მითქვია თმები შეიძლება მაგრამ რა თავისუფლებით მოუვიდა ეგ რა თქმა უნდა არა აი ზუსტად მანდ ვართ ინფანტილიზმში ვართ ჩვენ ჩარჩენილები რეალურად რა ხო ანუ ეს მე მინდა ვინ ამბობს ამ მე მინდას და თუ ელემენტარული თავისუფლება არ არის შეულია და რასაც მინდა იმას გავუკეთებ ჩემი თავია და როგორც მინდა ისე მოვექცე. უნდა იმას გაგიკეთებს, მაგრამ ვერაფერს ვერ გაუკეთებს ხეულს. ისეთი გამპირობებულია ეს ხეული. ოდნავ რო ფეხი არასწორად დადგა, შეიძლება სამი თვე ლოგინიდან ვერ ადგე რა. აი ესეთი ხეულის პატრონი ხო ლაპარაკობ რაღაც თავისუფლებაზე. ხეული ისეთი გამპირობებული და ისეთი სუსტია და ისეთი ექვემდებარება სიბერეს და ავადმყოფობას და კვდომას. კიდევ ერთხელ ვამბობ, აზრზე არ არის ადამიანი ვაფშე სად არის რა. აი ძინავს უბრალოდ სიზმრებს ხედავს და ნუ აი ამ სიზმრებში ხან ნაპოლეონია, ხან სტალინი, ხან მერლინ მონრო და ხან ის რა ვიცი გიბეტანო და ამასაც ძინავს ეგ არის რა რეალურად და სადაც თავისუფლება ალბათ ეს თუ დაინახე შენ რო რა დონეზე დამოკიდებული ხარ თუნდაც საკუთარ არეულ გონებაზე ალბათ ბედნიერების გასაღები იქ არის რთულია იყო ეს ბედნიერების გასაღები, მაგრამ იმედია რომ იცი რა არის, აი ტექნიკა ესეთია რა, არ მიყვარს ეს. უნდა რომ ბედნიერები ვიყოთ. გაჩერდი, დააკვირდი შენს გონებას და დანიშნეს თვითონ. კი, აუცილებლად. და გაჩერება არის ძალიან მნიშვნელოვანი. პასიურად. პასიურად შეფასებების, სორტირებების განსჯის და იმის გარეშე რა კარგია, რა ცუდია. გაჩერდი. უბრალოდ დააკვირდი და დაინახე ვინ ხარ, რომ შენ ხარ კოლექტიური ცნობიერება, რომ შენში ინდივიდუალური არაფერი არ არის და ზუსტად ამ კოლექტიური ცნობიერებიდან განთავისუფლების მერე ხდები მიღმა პიროვნება, რომელიც არც ვიცით ვინ არის. კი ბატონო, და ბოლო კითხვა მაქვს ალექსანდრე, არ ვიცით რო რამდენად გვაქვს, სად შეიძლება რომ ადამიანებმა, რომლებსაც ძალიან უნდათ თქვენი სემინარები მოისმინოს, თუ გვაქვს ამის შესაძლებლობა, სად შეიძლება მოვიდეთ და მოუსმინოთ. იცით, აი მეათე აუდიტორია ესეთი პოდკასტ ჰაბში, აკეთებენ ხა ვიცი, შემომთავაზეს ლექციები. დიდი ხანია მე ესეთი ლაივში არ მქონია, სულ ონლაინ ლექციები, ონლაინ სულ მაქვს. დახურულ ჯგუფებში, მაგრამ აი ესეთ აუდიტორიას თუ გულისხმობთ, მე მგონი მანდ დავიწყებ ახლა ლექციებს, ზუსტად არ ვიცი, ივენთი დაიდება მაგვერდზეც, ჩემს გვერდზეც და ვისაც სურვილი ექნება ალბათ უკვე შეუძლია რომ მოვიდეს. და აუცილებლად ნახავსად და როგორ არის ეს? კი, რა თქმა უნდა, სოციალურ ქსელში ყოველ ნაირად. კი, ბატონო, ჩვენი ტელემაყურებელი ადვილად მიიღებს ამ ინფორმაციას. ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი დასასრულს უახლოვდება, მინდა უღრმესი მადლობა მოგახსენოთ მობზანებისთვის, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა დიდი. დაგიბრუნდებით სულ ცოტა ხანში.